ვაგრძელებთ საუბარს გალაქტიკათა ჰაბლისეული კლასიფიკაციის შესახებ. ამ სქემის მიხედვით არსებობს გალაქტიკათა სამი ძირითადი ტიპი. ისინი არიან სპირალური, ელიფსური და არაწესიერი ან ირეგულარული გალაქტიკები. როგორც სახელწოდება მიუთითებს, სპირალურ გალაქტიკათა ყველაზე თვალსაჩინო და თვალშისაცემი კომპონენტები არიან სწორედ სპირალური შტოები, რომლებიც გამოდიან მის ცენტრალური ნაწილიდან და მოიცავენ დიდი რაოდენობით ახალგაზრდა ვარსკვლავებს, მათ გროვებს და ასევე დიდი რაოდენობით თავისუფალ გაზს და მტვერს. ჩვენი გალაქტიკას უნდა იყოს ერთ-ერთი წარმომადგენელი სპირალური გალაქტიკების. და ჩვენ რომ საშუალება ჰქონდეს მისთვის შეგვეხედა, აი გვერდიდან დავინახავ, წარმოგვიდგებოდა მსგავსი სახის პანორამა. ანუ მას ექნებოდა დაახლოებით ისეთივე იერი, როგორიც აქვს ეგრეთ წოდებულ სომბრეროს გალაქტიკას. სპირალური შტოები განლაგებული არიან გალაქტიკის დისკზე. დისკი, რომ მტვერს დიდი რაოდენობით მოიცავს, სწორედ ამ გვერდხედიდან დანახული გამონასახვის მეშვეობით ეს ნათელი ხდება. ჩვენი გალაქტიკის სიბრტყეში არსებული დიდი რაოდენობით წვრის მასის არსებობის გამო ჩვენ პრაქტიკულად ვერ ვახდებთ დაკვირვებას ჩვენი გალაქტიკის ცენტრის მიმართულებით სპექტრის უდიდეს ნაწილში. გამონაკლის შეადგენს მხოლოდ და მხოლოდ სპექტრის რადიოუბანი, რომელშიც ჩატარებული დაკვირვებებმა ცხადი გახადა, რომ ცენტრის მიმართულებით უნდა იყოს ძალიან ძლიერი გამოსხივების რადიოწყარო, რომელიც დაკავშირებული უნდა იყოს საერთო ჯამში აქ ზემასიური შავი ხვრელის არსებობით. ჩვენი ქვემოთ მოცემული არის სპიცერის კოსმოსური ტელესკოპის მიერ სპექტრის ინფრაწითელ უბანში გადაღებული გამონასახი, სადაც ცხადი ხდება, რომ საქმე გვაქვს ამ მიმართულებით წვრის უზარმაზარ მასებზე. ვინაიდან წვერი ახდენს ახლო მდებარე ვარსკვლავების გამოსხივების შთანთქმას, განსაკუთრებით ულტრაიისფერი გამოსხივებისა და მის გადასხივებას ინფრაწითელ უბანში. სურათის ცენტრალურ ნაწილში, აი მოთეთრო ფერის ლაქა, სწორედ უნდა წარმოადგენდეს ჩვენი გალაქტიკის ცენტრს, სადაც მკვლევარ აზრით უნდა იმყოფებოდეს ზემასიური შავი ხვრელი, რომლის მასა უნდა შეადგენდეს დაახლოებით მილიარდ მზის მასას. ქვემოთ მოყვანილია ასევე ჰაბლის ტელესკოპის მეშვეობით მიღებული შესანიშნავი გამონასახი ერთ-ერთი სპირალური გალაქტიკისა, NGC 4013, რომელსაც ასევე გვერდიდან ხედავთ. იგი დაახლოებით იმავე სტრუქტურას უნდა ფლობდეს, რა ჩვენ გალაქტიკას გააჩნია და ჩვენგან იგი მდებარეობს დაახლოებით 55 მილიონი წლის სინათლის წლის მანძილზე, დიდი დათვის თანავარსკვლავის მიმართ. მოცემული კაშკაშა ობიექტი წარმოადგენს ჩვენი გალაქტიკის შემადგენელ ვარსკვლავს. ხოლო ბნელი ზოლები კი აქაც წარმოადგენენ წვრის მასებს, ხოლო მნათი არეები კი, ეს არის ვარსკვლავშორის ისეთი გაზის უზარმაზარი მასები, რომელიც თამოყრილი არის
galaktikis diskis სიბრტყეში და მათი კონცენტრაცია ამ შემთხვევაში დისკის იმ ნაწილზე მხოლოდ გარკვეულ ნაწილს უკავშირდება, კერძოდ სპირალურ შტოებს. საერთოდ დისკის სისქის შეფარდება მის დიამეტრთან, მის ხილულ დიამეტრთან და დაკონკრეტდეთ, ვინაიდან დისკის ზომა გაცილებით დიდი უნდა იყოს იმასთან შედარებით, ვიდრე მას ჩვენ ვაკვირდებით. აქ საუბარია ფარულ მასებზე და ამ საკითხს ჩვენ უფრო ვრცლად ზემოთ შევეხებით. და ეს შეფარდება დაახლოებით დისკის სისქის შეფარდება მის დიამეტრთან არის 1:50-თან რიგისა, როგორც წესი. ერთი სიტყვით მომდევნო სტრუქტურული ელემენტი, რომელიც ჩვენ უნდა განვიხილოთ სპირალური გალაქტიკების შემთხვევაში, არის ეგრეთ წოდებული ბალჯი. ბალჯი წარმოადგენს ცენტრალურ ელიფსოიდური ფორმის წარმონაქმნს. იგი დასახლებული არის უფრო ასაკოვანი ხანში შესული ვარსკვლავებით და ამის გამო მას გააჩნია უფრო მოწითალო ფერი, ვიდრე გალაქტიკის დანარჩენი ნაწილებს. და აქ გაზი და მტვერი ვარსკვლავ შორის ეს სივრცეში გაცილებით ნაკლები არის და შესაბამისად ვარსკვლავ წარმოშობის პროცესი აქ გაცილებით ნაკლებად მიმდინარეობს. ეს არის ფოტოგრაფია სპირალური გალაქტიკისა NGC 4700, რომელიც მდებარეობს ბერენიკეს ტბების თანავარსკვლავების მიმართულებით. ფოტოგრაფია მიღებულია ჰაბლის კოსმოსური ტელესკოპის მიერ. ბალჯიდან, როგორც წესი, ხდება სპირალური შტოების გამოსვლა. გვაქვს მინიმუმ 2 შტო. მაგრამ შეიძლება შტოების რაოდენობა მეტიც იყოს. მაგალითად, ანდრომედას გალაქტიკის შემთხვევაში სპირალური შტოების რიცხვი მეტია. ასევე იგივე სიტუაცია გვაქვს სომბრეროს გალაქტიკის შემთხვევაში. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენ გალაქტიკასაც დაახლოებით იგივე სტრუქტურა უნდა ჰქონდეს, მაგრამ არსებობს ალტერნატიული მოსაზრება, რომ იგი უნდა იყოს არა ნორმალური სპირალური გალაქტიკა, სადაც ხდება სპირალური შტოების უშუალოდ ბალჯიდან გამოსვლა, არამედ ეგრეთ წოდებული ზგიდიანი სპირალური გალაქტიკა. ამ საკითხს ჩვენ ქვემოთ დაუბრუნდებით. გარდა ამისა, სპირალურ გალაქტიკებს გააჩნიათ ეგრეთ წოდებული ჰალო. ჰალო წარმოადგენს სპირალური გალაქტიკის ყველაზე გავრცობილ ნაწილს. მაგრამ იგი შედარებით ნაკლები სიმკვრივით შეიცავს ნივთიერებებს. აქ მოყვანილი არის ჰაბლის ტელესკოპის მიერ მიღებული ერთ-ერთი ულამაზესი ფოტოგრაფია გალაქტიკის NGC 5866, რომლის დისკის სიბრტყეშიც ჩვენ ვიმყოფებით. აქ შესანიშნავად მოჩანს დისკში განაწილებული წვერი, გაზი, მსნათი მასები, გვაქვს სფეროიდული წარმონაქმნი ბალჯი. და რაც შეეხება ჰალოს,
ხალო ძირითადად უფრო ამ გალაქტიკასთან შედარებით უფრო ახლოს ყოფ გალაქტიკების შესწავლა მოჩვენა, რომ უფრო ასაკოვანი ვარსკვლავებით არის დასახლებული. ისევე როგორც ჩვენი გალაქტიკის შემთხვევაში, ჩვენ გალაქტიკასაც საკმაოდ გავრცობილი ჰალო გააჩნია. ეს ვარსკვლავები არიან გალაგებული როგორც ცალ-ცალკე, ასევე გროვების სახით. და ჰალოში როგორც წესი მოიპოვება დიდი რაოდენობის სფერული გროვა. სხვათა შორის, აი მოცემული გალაქტიკა დაწინწყლული არის სფერული გროვებით, რომელებიც ზოგჯერ შემთხვევაში მილიარდამდე ვარსკვლავსაც კი შეიძლება. ხოლო აი ამ ჰალოს გავლით მოჩანათ მეტად შორეული გალაქტიკები, რომლებიც ჩვენგან მილიარდობით სინათლის წლის მანძილზე უნდა იყვნენ. აღსანიშნავია ერთი მნიშვნელოვანი გარემოება ჰალოსთან დაკავშირებით, რომ მის შემადგენელ ვარსკვლავებს გააჩნიათ შედარებით მოუწესრიგებელი მოძრაობა დისკის შემადგენელ ვარსკვლავებს. კერძოდ, თუ დისკის შემადგენელი ვარსკვლავები მონაწილეობენ მოწესრიგებულ ბრუნვაში, რომელსაც ასრულებს დისკი გალაქტიკის წარმოსახვითი ღერძის გარშემო, ვარსკვლავები მოძრაობენ დაახლოებით წრიულ ორბიტაზე და ასრულებენ აი შედარებით უმნიშვნელო ხევებს ამ წრიული გასაშუალებული ორბიტის. მაგრამ ჰალოს შემადგენელ ვარსკვლავთ უმრავლესობა ასეთი სახის მოძრაობას არ ასრულებს. ისი მათი მოძრაობები ხდება ან მეტად გაწევილ ორბიტებზე, რომლებიც ქმნიან საკმაოდ დიდ კუთხეს გალაქტიკის სიბრტყის მიმართ, და ხანდახან ეს მოძრაობები მიმართული არის გალაქტიკის ცენტრის. მაგალითად, ჩვენი გალაქტიკის შემთხვევაში ან ზოგიერთი ახლომდებარე სპირალური გალაქტიკების ჰალოებისათვის დაიგვირება ისეთი სიტუაციაც, როდესაც ჰალოს შემადგენელ ვარსკვლავთა სხვადასხვა ჯგუფები ერთმანეთის საპირისპირო მიმართულებით მოძრაობენ. ვარაუდობენ, რომ ეს დაკვირვებული ეფექტი მიღებული არის ჩვენ გალაქტიკასთან ან შესაბამისად სხვა სპირალურ გალაქტიკებთან სხვა თანამგზავრი გალაქტიკების შერწყმის შედეგად. რის შედეგადაც მივიღეთ ასეთი უწესრიგო და ერთმანეთის საპირისპირო მიმართული მოძრაობა. შესაძლო არის, რომ ასეთი დახრილი და ირეგულარული ორბიტის მოძრაობის დროს ჰალოს შემადგენელ ვარსკვლავს საკმაოდ დიდი ნაწილი დროის გარკვეულ ნაწილს ატარებდეს გალაქტიკის დისკის სიახლოვეს. წარმოვიდგინოთ, რომ დაახლოებით აი ჰალოს შემადგენელი ვარსკვლავი მოძრაობს აი ასეთი სახის ორბიტაზე. ცხადია, რომ დროის გარკვეულ ნაწილს იგი გაატარებს დისკის სიახლოვეს და დედამიწაზე მყოფი დამკვირვებლის შემთხვევაში ირმის ნახტომის მიმართულებით შეიძლება დავინახოთ ჰალოს შემადგენელი ბევრი ორბიტა. მართლაც, კვლევარებმა გამოკვლეს, რომ თუნდაც მზის მახლობელ არეში დაიკვირვება დიდი რაოდენობით ისეთი ვარსკვლავებიც, რომლებიც აი შედარებით ასაკოვანიც არიან, რაც დამახასიათებელია ჰალოს ვარსკვლავებისათვის, და ამასთანავე ისინი არ მონაწილეობენ დისკის მოწესრიგებულ მოძრაობაში. მზე თავისი პლანეტური სისტემით, კვლევართა ვარაუდით, დაცილებულია გალაქტიკის ცენტრს დაახლოებით 7.8 მილიარდიდან 8.6 მილიარდ კილოპერსეკამდე მანძილით,
იმყოფება დაახლოებით დისკის სიბრტყეში და იგი ბრუნავს გალაქტიკის ცენტრის გარშემო დაახლოებით 250 კილომეტრ წამის სიჩქარით. ხოლო საკმაოდ მნიშვნელოვანი დიაპაზონია ის ავარაუდო მანძილისა გალაქტიკის ცენტრამდე გამოწეულია სწორედ იმ ფაქტის გამო, რომ ეს დისკის ჩვენი გალაქტიკის ცენტრი მართულები გვაქვს დიდი რაოდენობით წვერი და ეს მანძილი ზუსტად გაზომვის საშუალებას არ გვაძლევს. სწორედ აი ასეთი მოუწესრიგებელი და ექსცენტრული მოძრაობის გამო ხანდახან დაიკვირვება, რომ ჰალოს შემადგენელი ვარსკვლავი მოძრაობენ ძალიან დიდი სიჩქარით, მაგალითად როგორიცაა კაპტეინის ვარსკვლავი და გრუნბრიჯ 1830. საერთო ჯამში ჰალოს დისკის სადა ბალჟის ცენტრები დაახლოებით ისინი ემთხვევიან ერთმანეთს და ეს უნდა იყოს ჩვენი გალაქტიკის ცენტრი. სპირალური გალაქტიკების მასები მერყეობენ მილიონიდან მილიარდამდე მზის მასა დიაპაზონში. ყველაზე ტიპიური არის დაახლოებით 100 მილიონი მზის მასა. გალაქტიკათა ყველაზე დიდი რაოდენობა სწორედ ამ მასის სიახლოვესაა კონცენტრირებული, თუ ამ განაცილებას ავიღებ. ხილული დისკის დიამეტრი შეადგენს მეტად ცელ დიაპაზონს, კერძოდ 15-დან 300,000 სინათლის წლამდე. ხოლო როგორც უკვე აღვნიშნეთ, დისკის სიბრტყე სისქე მისი დიამეტრის საშუალოდ 1/50-ს შეადგენს. აღსანიშნავია, რომ დისკის შიდა ნაწილის ბრუნვა მყარცხეულოვანია, ხოლო დანარჩენისა კი ეგრეთ წოდებული კეპლერისეული, ანუ დიფერენციალური ბრუნვა, ანუ რაც უფრო შორს მიმყოფებით ცენტრიდან, შესაბამისი მასა მით უფრო ნაკლები სიჩქარით მოცემულობს. აღსანიშნავია კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სტატისტიკური დეტალი, რომ გალაქტიკათა 9-ზე მეტი წარმოადგენს სპირალურ ობიექტებს. და საინტერესო არის სპირალური გალაქტიკების სიბრძული განაცხადებით. ისინი უმეტესწილად არიან იზოლირებული ობიექტები და შედარებით ნაკლებად დაიკვირვებიან გალაქტიკათა გროვების ცენტრებში. და საერთოდ მათი წილი ნაკლები არის სხვა ტიპის გალაქტიკებთან შედარებით გროვებში. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ საერთოდ მთლიანად მთელი გალაქტიკების 9-ზე მეტი არიან ისინი, მაგრამ გროვების შემთხვევაში ისინი აშკარად ნაკლები არიან, ხშირად 10% შეადგენენ მხოლოდ გალაქტიკათა სრული რაოდენობის. ანუ ისინი როგორც ესე გაურბიან გალაქტიკას ამ გროვებს. მაგრამ ეს უნდა იყოს სელექციური ეფექტი. და გამოწვეულია რის გამოც. იმიტომ რომ ამჟამად მიღებული ჰიპოთეზის თანახმად ელიფსური გალაქტიკები უნდა წარმოშობილიყვნენ სპირალური გალაქტიკების შერწყმის შედეგად. სწორედ ამის გამო დაიკვირება გროვებში მცირე რაოდენობით სპირალური, მაგრამ დიდი რაოდენობით ელიფსური გალაქტიკები, განსაკუთრებით გროვის ცენტრის მიმართულებით. ვინაიდან გროვებში გალაქტიკები შედარებით ახლოს იმყოფებიან ერთმანეთთან და მათი შერწყმის ალბათობა ამ შემთხვევაში გაცილებით დიდია, ვიდრე იზოლირებული სპირალური გალაქტიკების შემთხვევაში. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენი გალაქტიკის
ცენტრში ივარაუდება ზემასიური შავი ხვრელების არსებობა და ეს მოსაზრება ვრცელდება სპირალურ გალაქტიკათა მთელ კლასზე. მათი მასები თანამედროვე შეფასებით უნდა მერყეობდეს 100 მილიონიდან 10 მილიარდამდე მზის მასის ინტერვალში. და დაკვირვებების მეშვეობით მოპოვებული არის მათი აქ ყოფნის არაპირდაპირი ფაქტები. კერძოდ, განსაკუთრებული დამსახურება ამაში მიუძღვის ჰაბლის კოსმოსურ ტელესკოპს, აგრეთვე კოსმოსურ ტელესკოპ ჩანდრას, რომელიც აკვირდება სპექტრის რენტგენულ უბანში, და ასევე ევროპის სამხრეთი ობსერვატორიის, ანუ ლასილას 10 მეტრიან და 8 მეტრიან ტელესკოპებს, იგივე ითქმის მაუნა-კეას ობსერვატორიაზეც. აი, მოცემულ სურათზე მოყვანილი არის ერთ-ერთი სპირალური გალაქტიკა NGC 4438, რომელიც წიაღშიც ჩვენ უნდა გვქონდეს ზემასიური შავი ხვრელი. და როგორც უკვე ჩვენ აღვნიშნეთ, ეს შავი ხვრელი მსგავს მასებს, მაგრამ მასები იმის გამო, რომ მას გააჩნია იმპულსის მომენტი, არ ეცემიან პირდაპირ შავ ხვრელს, არამედ მის გარშემო მოძრაობის სპირალურ ორბიტაზე თანდათანობით კარგავენ იმპულსის მომენტს და ბოლოს და ბოლოს შთაინთქმებიან შავი ხვრელის მიერ. მაგრამ ბრუნავი შავი ხვრელის შემთხვევაში ვერ ხერხდება მთლიანი მასის ჩანთქმა და ისინი გაითხორცნება შავი ხვრელის მაგნიტური პოლუსების გასწვრივ და შედეგად ვღებულობთ ჯეტებს. მაგრამ ბუნებრივი არის შავი ამ ცენტრალური ნაწილის ირგვლი ჩვენ სიცარიელი არა გვაქვს, საკმაოდ მკვრივი მტროვანი გაზოვანი მასები და ამ ჯეტების ამ მასებთან ურთიერთქმედების შედეგად ვღებულობთ აი ასეთ არაჩვეულებრივ შთამბეჭდავ გამონასხმებს. ახლა გადავიდეთ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს და მეტად საინტერესო საკითხზე, რაც არის სპირალური შტოების წარმოშობა. და ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ერთ-ერთი ლამაზი სანახაობა სამყაროში სწორედ ეს სპირალური შტოები არის. და მას შემდეგ, რაც დადგენილი იქნა სპირალური ნისლეულების გალაქტიკური ბუნება, ამ ეპოქიდან მოყოლებული ასწლეულების განმავლობაში ასტრონომებს შორის ცხარე კამათი მიმდინარეობდა იმაზე, თუ რა არის ამ სპირალური შტოების არსი, როგორ წარმოიშვენ ისინი და განსაკუთრებით კიდევ აი გაოცებას იწვევდა მათი მდგრადობის საკითხი. კერძოდ, ჩვენ ვახსენეთ, რომ სპირალური შტოები როგორ წესი მდებარეობენ გალაქტიკის დისკზე. ხოდო გალაქტიკის დისკი ახასიათებს დიფერენციალური ბოლო. ანუ რაც უფრო შორს იმყოფება მაგალითად ვარსკვლავი გალაქტიკის ცენტრიდან, მით უფრო ნელა ბრუნავს იგი ცენტრის გარშემო. ანუ სპირალური შტოები რომ შედგენილი იყვნენ მთელი მისი არსებობის განმავლობაში ერთი და იგივე ვარსკვლავებისაგან, ისინი ამ სახით შენარჩუნებას ვერ მოახერხებს. არამედ გალაქტიკის თუნდაც ორი მობრუნების შედეგად საკმაოდ მოიკეცებოდნენ, ჩაეხებოდნენ და მჭიდროდ შემოეკვრებოდნენ ბალს. მაგრამ ეს ფაქტი არ დაიკვირვება. რა თქმა უნდა, არ დაიკვირვება იმის გამო, რომ ჩვენ ხომ ვერ ვაკვირდებით მაგალითად მის ერთ შემობრუნებას თუნდაც,
იგი კაცობრიობის არსებობის მთელი ისტორია მერტ შემოგროვებასთან შედარებით გაცილებით მცირეა. მაგალითად, 250,000 წელს უნდა შეადგენდეს ერთი სურვილი ბრუნი მზის მანძილზე, ჩვენი გალაქტიკის. მაგრამ ჩვენ დაკვირვებებს ვახდენთ, ზუსტად ერთნაირი ტიპის გალაქტიკებისა, რომლებიც იმყოფებიან სხვადასხვა მანძილზე და ჩვენ ამით ვიყურებით სხვადასხვა ეპოქაში. და აქედან ცხადი ხდება, რომ სპირალური წარმონახვები საკმაოდ მდგრად სტრუქტურებს წარმოადგენენ და იგი უფრო გაცილებით გასაკოვანი არიან, ვიდრე გალაქტიკის რამდენიმე ბრუნი საკუთარი კერძის გარშემო. დღეისათვის ყველაზე მიღებული ჰიპოთეზის თანახმად, სპირალური შტოები უნდა წარმოადგენენ ოპტიკურ ეფექტს სიმკვრივის ტალღებისა, რომელიც ზედ ედებიან გალაქტიკის დისკზე და ბრუნავენ გალაქტიკის ღერძის გარშემო. სიმკვრივის თითოეულ ტალღას აქვს ზუსტად აი შტოს, სპირალური შტოს შესაბამისი ფორმა. კვლევართა აზრით, შტოებში არსებული ვარსკვლავთ რიცხვი ძალიან არ უნდა განსხვავდებოდეს მათ შორის არსებულ ხარვეზებში გალაგებული ვარსკვლავებისას. მაგრამ რატომ არიან ასე თვალშისაცემი სპირალური შტოები? პირველ რიგში იმიტომ, რომ მოიცავენ ახალგაზრდა მასიურ ცხელ ვარსკვლავებს, რომლებიც აცხელებენ მის გარშემო მყოფ გაზის მასებს, ხოლო შედარებით ბნელი გაზის მასები კიდევ მოთავსებული უნდა იყოს სწორედ ამ ხარვეზებში. შეგვიძლია პარალელი გავავლოთ ჩვენ ერთ-ერთ ცხოვრებისებულ დაკვირვებულ ფაქტთან, რომელიც ყველასათვის ნაცნობი არის. კერძო, წარმოვიდინოთ ქუჩაში არსებული მანქანების საცობი. როდესაც ხდება ასეთი რამ, რომ აი საცობის წინა ნაწილში მყოფი მანქანები გადიან, მაგრამ ამავე დროს უკრიდან დიდი სიჩქარით მომავალი მანქანები ანელებენ სიჩქარეს და ისინი საცობებს ემატებიან. ანალოგიური სახის ეფექტი უნდა ჰქონდეს სპირალური გალაქტიკების შემთხვევაში. კერძოდ, ეს სიმკვრივის ტალღები, როდესაც ბრუნავენ გალაქტიკის ღერძის გარშემო, მათი ბრუნვის სიჩქარე გაცილებით დაბალი უნდა იყოს, ვიდრე დისკის შემადგენელი ნივთიერებისა და ვარსკვლავების ბრუნვის სიჩქარე. ამის გამო ვარსკვლავები და გაზი ყვეთენ სიმკვრივის კონკრეტულ ტალღას მოძრაობის დროს და შემდეგ გადაასწრებენ მას. თუმცა ტალღის გადაკვეთის დროს ვარსკვლავს შორის ეს გაზი, რომელიც დისკში მრავლად მოეპოვება და ისინი მასიური ღრუბლების სახით არიან განლაგებული, ყვეთენ ამ უფრო მკვრივი ხდებიან. გაზის შემკვრივებას კიდევ სხვა ეფექტი მოსდევსთან, ეს არის ვარსკვლავს წარმოშობის ახალი ტალღების დაბადება და სწორედ ამის გამო დაიკვირება ამდენი ახალგაზრდა და ცხელი ვარსკვლავი სპირალურ შტოებში. მაგრამ აღსანიშნავია ერთი მომენტი. ახალგაზრდა მასიური ვარსკვლავები გამოყოფენ ძალიან დიდ ენერგიას და შესაბამისად, რაც უფრო დიდი არის ვარსკვლავის მასა, მით უფრო ცირე ხანს უნდა ცოცხლობდეს იგი. იგი რამდენიმე ასეულ მილიონი წლის განმავლობაში ამოწურავს თავის წიაღში არსებულ წყალბადის მარაგს, შემდეგ იწყებს ჰელიუმის მარაგის წვას და ასე შემდეგ და ბოლოს იგი ამ ასრულებს თავის არსებობას ზიახალის აფეთქების სახით. ანუ ისინი ახალგაზრდები მასიურები და კაშკაშები არიან,
საკმაო დაბადებიდან, საკმაოდ მცირე დროის განმავლობაში. ვინაიდან მათი დაბადება უკავშირდება სწორედ აი გაზის მასის გავლას სიმკვრივის ტალღაში. ამ მასის სიმკვრივის ტალღიდან გამოსვლის შემდეგ ახლო ხანებში უკვე ახალგაზრდა მასიური ვარსკვლავები მალე ბერდებიან, ასე რომ ვთქვა, პარალელურად გავოლოთ ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში და უკვე სპირალურ შტოების შორის არსებულ ხარვეზებში მოხვედრის, ასე იგი უკვე ნაკლებლად ნათი და უფრო ასაკოვანი ვარსკვლავები არიან. ხოლო ძალიან მასიური ახალგაზრდა ვარსკვლავები უკვე ხარვეზში მოხვედრის ასაზრდოს თქვა დახოცილები არიან. და ისინი აღარ ანათებენ, ან თუ ანათებენ, ისინი ნაკლებად შესამჩნევი ხდებიან. აქ მოყვანილი სურათი წარმოადგენს მესიე 81 გალაქტიკის კომპლექსურ გამოსახულებას. იგი წარმოადგენს სპექტრის სამ უბანში მიღებული გამონასახის კომბინაციას. კერძოდ, ჰაბლის ტელესკოპის ოპტიკური გამონასახისა, სპიცერის ინფრაწითელი ტელესკოპის გამონასახის და შემდეგ კიდევ ხელოვნურ თანამგზავრზე არსებული მიმღების Galaxy Evolutionary Explorer, ანუ შემოკლებით Galaxy-ის მიერ მიღებულ ულტრაისფერი გამონასახის ზედდებას. ამ კომბინაციის შედეგად რა მივიღეთ და რატომ მოგვიგონებდა ეს? ჩვენ ვახსენეთ წინა ლექციაზე, რომ თუ რა სირთულეები უკავშირდება გალაქტიკათა კლასიფიკაციას, როდესაც დაგვირებას ვახსენეთ სპექტრის სხვადასხვა უბანში. კერძოდ, სხვადასხვა უბანში არსებულ გამონასახში შეესაბამება სხვადასხვა ნივთიერება გალაქტიკის სხვადასხვა მდგენელი. და შესაბამისად ამ უბნებში მიღებული გამონასახები ერთმანეთისგან ზოგჯერ საკმაოდ მნიშვნელოვნად განსხვავდება. მაგალითად, ოპტიკურ უბანში თუ სპირალური შტოების შემთხვევას განვიხილავთ, ასხივებს გარკვეული მცირე ნაწილი. ულტრაიისფერში უკვე შტოს სხვა ნაწილი დაიკვირება. ინფრაწითელში კიდევ სხვა და მათი კომბინაცია უჩვენებს, რომ სპირალური შტოები გაცილებით უფრო გრძელები არიან და ისინი გაცილებით დიდ სიღრმეში შედიან ბალჯში და კიდეებისაგან მათი გავრცობაც გაცილებით უფრო დიდი არის, ვიდრე ეს ჩანს თუნდაც ოპტიკური გამონასახის შემთხვევაში. ეს გალაქტიკა ჩვენგან მდებარეობს დაახლოებით 11.6 მილიონი სინათლის წლის მანძილზე. მაშინ განირჩევიან დიდი რაოდენობით აი ახალდაბადებული ვარსკვლავთა გროვები, აი მოთეთრო-მოწითალო ლაქები, წინწკლები და ასევე გაზის უზარმაზარი მასები, რომლებიც ანათებენ ფლუორესცენციის, ანუ ისინი ამთქავენ ახალგაზრდა მასიური ვარსკვლავებიდან მოსულ ულტრაიისფერ გამოსხივებას და მას გადაასხივებენ სპექტრის ან ხილულ, ან ინფრაწითელ უბანში. ხილულ უბანში გადასხივების დროს კი მეტესწილად ეს ხდება სპექტრის წითელ ნაწილში. სპირალური გალაქტიკების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დაყოფა ქვეკლასებად. იმის მიხედვით თუ როგორია თანაფარდობა ბალჟსა და სპირალურ შტოებს შორის, როგორც გეომეტრიული თვალსაზრისით, ასევე სიკაშკაშის მხარეზე. კერძოდ, აქ მოყვანილი არის ასე რომ ვთქვათ კალეიდოსკოპი სპირალური გალაქტიკების. კერძოდ, სპირალური გალაქტიკების დაყოფა ხდება სამ ქვეკლასად.
S A S B და S C ქვეკლასი. ახლა რა ხდება? S B უკაცრავად S A გალაქტიკების შემთხვევაში გვაქვს საკმაოდ დიდი ბაზი და ნაკლებად განვითარებული და მოკლე სპირალი. შემდეგ SA-დან SB ქვეკლასზე გადასვლა თანდათანობით იზრდება სპირალური შტოები. ეს არის ორი ქვეკლასის შუალედური წარმომადგენელი. აქ უკვე გაცილებით დიდი და განვითარებული სპირალური შტოები გვაქვს SB ქვეკლასის წარმომადგენელი გალაქტიკის NGC 2851 შემთხვევაში. აქვე ჩვენ მოყვანილი გვაქვს ლინზისებური გალაქტიკის ერთ-ერთი ნიმუში NGC 1201, რომელიც სადაც გააჩნია ელიფსური ფორმა, ისევე როგორც ელიფსურ გალაქტიკას. და მაგრამ მას არ გააჩნია დისკი და იგი ამით განსხვავდება. მას გააჩნია დისკი უკაცრავად და ამით იგი მოჰგავს სპირალურ გალაქტიკას. ხოლო ელიფსურ გალაქტიკას კი დისკი არ გააჩნია, მაგრამ სპირალურისგან იმით განსხვავდება, რომ ამ შემთხვევაში დისკზე არ დაიკვირვება სპირალური შტოები. შემდეგ SB გალაქტიკების შემთხვევაში მართალია სპირალური შტოების ქვედითი წონა აშკარად გაიზარდა, მაგრამ ბალჯი ჯერ კიდევ საკმაოდ მასიური რჩება. მაგრამ უკვე როდესაც გადავდივართ S ქვეკლასზე, რომლის წარმომადგენელი არის NGC 628 ან მისი მეორე დასახელება MSM 74, უკვე გვაქვს ძალიან პატარა ბალჯი და ძალიან გრძელი და მეტად განვითარებული სპირალური სტრუქტურა. და ამასთან ერთად გვაქვს შემდეგი დაკვირვებული სურათი, რომ ჯერ ერთი ხდება საშუალო ასაკის სისტემატური ცვალებადობა ამ ქვეკლასების გასწვრივ. კერძოდ, ყველაზე საშუალოდ ყველაზე ასაკოვან ვარსკვლავებს მოიცავენ SA ქვეკლასის ვარსკვლა გალაქტიკები და შედარებით ნაკლებია გაზის შემცველობა, ხოლო SC გალაქტიკების შემთხვევაში კი გვაქვს ძალიან დიდი რაოდენობით გაზი, მტვერი და ახალგაზრდა ვარსკვლავთა გროვების საკმაოდ დიდი რაოდენობა. თუნდაც ერთი კონკრეტული სპირალური შტოში დაიკვირვება ათეულობით ახლად დაბადებული ვარსკვლავების გროვები. გარდა ამისა, გვაქვს კიდევ ერთი სისტემატიური ცვლილება. კერძოდ, თან SA-დან SC გალაქტიკებზე გადასვლისას თანდათანობით უფრო ხდება ჩახვევა, მოკეცვა სპირალური შტოებისა. გარდა ჩვეულებრივი, ანუ ნორმალური სპირალური გალაქტიკებისა, ასევე მრავლად ხდებიან ეგრეთ წოდებული დიდიანი სპირალური გალაქტიკები, რომელიც ჩვენ ვნახეთ ეგრეთ წოდებულ ჰავლის კამერზონს. გვაქვს ორი შტო, ნორმალური სპირალური გალაქტიკები და გვაქვს დიდიანი სპირალური გალაქტიკები. ამ შემთხვევაში უკვე სპირალურ შტოს გამოსვლა ხდება არაუშავოდ ბალჯიდან, არამედ გარკვეული ზგიდისებური წამონაზარდიდან. და საერთო ჯამში ჩვენ ვღებულობთ აი ცენტრალური ნაწილის, აი ლინზისებურ ფორმას. აქაც გვაქვს დაყოფა ხე კლასი. აქაც გამოიყოფა A, B და C ქვეკლასი. ოღონდ მათი აღნიშვნის დროს
აქ ჩაემატებამ დიდი ბი, იმის აღსანიშნავად აი ინგლისური სახელწოდებიდან bear. აქაც SBA ქვეკლასის შემთხვევაში გვაქვს შედარებით მცირედ განვითარებული სპირალური სტრუქტურა და დიდი და მასიური ცენტრალური ლინზისებრი წარმონაქმნი და სრულიად საპირისპირო სურათთან გვაქვს საქმე, როდესაც გადავდივართ უკვე SBC ქვეკლას. აქ გვაქვს ძალიან განვითარებული სპირალ და ჩახვეული სპირალური სტრუქტურა, როდესაც ცენტრალურ ლინზისებრი წარმონაქმნი უკვე გაცილებით პატარა არის. და შედარებით მოკლეც კი. აი ერთ-ერთი შესანიშნავი ნიმუში ზგიდიანი გალაქტიკის, ეს არის NGC 1300, ფოტოგრაფია მიღებულია ჰაბლის ტელესკოპის მეშვეობით. აი ამ კარგი გარჩევადობის გამონასახავად ჩანს, რომ აი გვაქვს ელიფსოიდური ფორმის ბალჯი, ისევე როგორც ნორმალური სპირალური გალაქტიკების შემთხვევაში, მაგრამ მას აქვს ორი გამონასახავი. და საერთო ჯამში ღებულობთ ლინზისებრ სტრუქტურას ამ ზგიდეების ბოლოდან ხდება სწორედ სპირალური შტოების გამოსვლა. მაშინ, როდესაც ნორმალური სპირალური გალაქტიკების შემთხვევაში ჰქონდა სპირალური შტოების გამოსვლა, ბალჯის საკმაოდ დიდი სიღრმე ებიდა. აი აქაც კმაოდ მოყვანილი არის კვლავ ზგიდიანი სპირალური გალაქტიკების სხვადასხვა ქვეკლასის სურათი. კერძოდ, თანდათანობით ხდება SA-დან, SBA-დან, SC ქვეკლასის ზგიდიან გალაქტიკებზე გადასვლა. ჩვენ ზემოთ აღვნიშნეთ, რომ კვლევართა ერთი აზრი ჩვენი გალაქტიკა უნდა წარმოადგეს ნორმალურ სპირალურ გალაქტიკას, და იგი ისევე უნდა გამოიყურებოდეს, რომ თუნდაც ამბობდეს ფაქტს, მაგრამ არსებობს ალტერნატიული მოსაზრება. კერძოდ, ჩვენი გალაქტიკა უნდა იყოს სინამდვილეში ზგიდიანი გალაქტიკა, რომლის სიგრძე საერთო ჯამში უნდა წარმოადგენდეს ცენტრალური ლინზისა 20-დან 30-მდე კილოპარსექს. და როგორც უკვე აღვნიშნეთ, მზის დაშორება უნდა იყოს დაახლოებით 7.6-დან 8.7 კილოპარსეკამდე გალაქტიკის ცენტრიდან. და იგი უნდა მდებარეობდეს დაახლოებით ამ მონაკვეთზე. ეგრეთ წოდებული ორიონის შტოში. აგრეთვე მკვლევარები ჩვენი გალაქტიკის შემთხვევაში გამოყოფენ ფარი და ცენტავრის კლავს, მოგეხსენებათ ფარით და ცენტავრით წარმოადგენენ თანავარსკვლავედებს. არსებობს აგრეთვე საკმაოდ კაშკაშა პერსეუსის შტოც. ერთი სიტყვით, ჩვენი გალაქტიკის სტრუქტურასთან დაკავშირებით საბოლოო კონსენსუსი არ არის მიღწეული, და ეს სწორედ დამსახურება არის ჩვენი გალაქტიკის დისკის სიბრტყეში მტვრის უზარმაზარი მასების არსებობის. კიდევ მოყვანილი არის ქვემოთ ერთ-ერთი ზგიდიანი გალაქტიკის ნიმუში. მაგრამ ეს უკვე არის SBC ქვეკლასის გალაქტიკა,
ჩვენ ამ შემთხვევაში ვიმყოფებით დისკის სიბრტყის დაახლოებით პერპენდიკულარული მიმართულებით და ვღებულობთ შესანიშნავ გამონასხას. აი დაიკვირევა მეტ და დიდი რაოდენობით ვარსკვლავ წარმოშობის კერე. და სწორედ ამ სპირალური შტოების გასწვრივ უნდა მდებარეობდეს სიმკვრივის ტალღი, რომლის გადაკვეთის დროსაც დისკის შემადგენელი ნივთიერება მკვრივდება და დისკს აძლევს ვარსკვლავთა დაბადების ახალი კერები. აღსანიშნავია ერთი ეფექტი, რომ წვრის მასები საკმაოდ ღრმად იჭრებიან ცენტრალურ ბალში, განსხვავებით გაზების მასებისა.